ცეთერასა მეზობელი გარდამეცვალა სამწუხაროდ რა, ასახში იყო ის კაცი და სამძიმარზე ვარ მისვლა, ესე დაემთხვა რომ იმ დროს იმის დამოვიდა სამძიმარზე, სხვა სოფელში ცხოვრობს ის და შემოვიდა იტირა ეხა ძმა რა თქმა უნდა და დაჯდა ესე ჭირის უფლების გვერდით სკამზე და ახედა ზემოთ. ღმერთო, რამდენი გეხვეწენ უწე იყვან ჩემ ძმას თქო, მარა ჩემ ბოშებს აღარაფერი ეყურება ჩემი, შე რას გამიგონე.